მოდით ვკითხოთ თამარ კორძაიას, როგორ იყო მისი შტაბე ჭდილება, როცა ეს ძალიან ძალიან კაფიო გზავნილები მოვისმინეთ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის მისამართი, თუმცა იყო დღესაც საყვედურები, რომ უფრო მეტი დეტალი სჭირდებათ პრეზიდენტისგან. მოგესალმებით. ჩემი აზრით არც აღფრთოვანებას იწვევს, არც გაკვირვებას არაფერს, იმიტომ რომ ხარ უნდა ვთხოვდეთ სალომე ზურაბიშვილს იმას, რასაც ვერ იზამდა მაშინ, როდესაც იყო კანდიდატი, იმიტომ რომ ის ბიძინა ივანიშვილის გუნდთან ერთად მოვიდა და როგორც დღეს ბატონმა ზარქო ამბრძანა, მათი დახმარებით გახდა პრეზიდენტი, ხო? მაგრამ ასევე თუმცა ინფორმაციისთვის დავაზუსტო, ზარქოა ბანერებზე არ ყოფილა, რატომ რაღაც ასე წარმოაჩინა თავისი თავი, მე ვიყავი ბანერზე და ზარქოა არა ვიც არ ახსოვდა მაშინ. მაგრამ ხა არსებითი არის ის, რომ თავად სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციას იცვლის, ესეც სწორი პოზიცია, ამ შემთხვევაში სწორია და კარგია და ჩვენ პოლიტიკურად ჩვენთვის ეს სასარგებლოა. ეხა ადამიანები პოზიცია შეიცვალა, აქ ალბათონო თამარ. ძალიან დიდხანს ხუთაშვილის ის ოლიგარქს არ უწოდებდა ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ ეტყობა შეიცვალა, როდესაც მან მოიხსენია მხოლოდ ქართულ მედიასთან, როდესაც მაგრამ როდესაც მან საერთაშორისო მედიაში უკვე მოიხსენია ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქად, ეს ნიშნავს, რომ მან შეიცვალა პოზიცია, იმიტომ რომ მას აქვს მჭიდრო კავშირი ევროპელ ლიდერებთან, ყველაზე მეტად სალომე ზურაბიშვილს აქვს ეს კავშირი ევროპელ ლიდერებთან, ჩვენი ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირებთან შედარებით და ეს ნიშნავს, რომ მან დაინახა, რომ ბიძინა ივანიშვილთან ერთობა ეხლა არანაირი სარგებლის მომტანი არ არის წმინდა პოლიტიკურად, მისთვის პერსონალურად და ასევე სახელმწიფო. ხო, მაგრამ აი როცა ის საპრეზიდენტო კანდიდატი იყო და მისი პორტრეტის ნაცვლად ბიძინა ივანიშვილის პორტრეტი იყო ბანერებზე, მაშინ მან არიცოდა, რომ ის რუსი ოლიგარქი იყო. იცით რა, ხა ალბათ ამაზე თვითონ სალომე გავახსენეთ თან მაყურებელს დღეს, რომ აი საპრეზიდენტო კამპანიის დროს მას წიგნში ჩანაწერის განმარტება მოუხდა, მერე მე თქვა, რომ არ უწოდებ ოლიგარქს. და მე მგონია, რომ ამაზე პასუხები კუთვნის სალომე ზურაბიშვილს და ხა ჩვენ შეფასებები ზედმეტია, მაგრამ მე მახსოვს მისი სახე, როდესაც ის დამაჯერებელ გამარჯვებას ელოდა პირველ ტურში, მაგრამ პირველ ტურში დამარცხდა, ის ძალიან ღელავდა და დარწმუნებული ვარ, რომ მისთვის არ იყო მსუბუქი ის კამპანია, რაც მოხდა და ბიძინა ივანიშვილის ფოტოებით რომ მოუწია გამარჯვება. ეს მისთვის პერსონალურად იქნებოდა მძიმე. მაგრამ მოდით ახლა ძალიან პრაგმატულ პოლიტიკურად რო შევხედოთ, ძალიან კარგია უკვე, რომ სალომე ზურაბიშვილი ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქს ეძახის საერთაშორისო დონეზე. ეს ჩვენთვის სასარგებლოა, საქართველოს მოქალაქეებისთვის და ქვეყნის პერსპექტივისთვის და ჩვენ ყველანაირად ვცადოთ, რომ საერთო პოლიტიკურმა სპექტრმა, ოპოზიციურმა, საერთო წერტილები მონახოს ამ განცხადების შემდეგ სალომე ზურაბიშვილმა, თან იმიტომ რომ მე გისმენდით თქვენ და ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის გენერალურ მდივანს ეკითხებოდით, რაშია ფორმულა ოპოზიციური გამარჯვების და დამარცხების და ალბათონ თავი თქვენ ახსენეთ პოლონეთის მაგალითი. მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს უკვე ქართულ ოცნებას დაწყებული აქვს ამორჩეულის მოსყიდვა, იმიტომ რომ ბიუჯეტის კანონს გავდივართ და ყველგან დაფინანსებას ზრდიან, პენსიებს ზრდიან და რა ქვია, პოლიციაში 7 მილიონს მეტ დაფინანსებას ზრდიან და თანამშრომლები აყავთ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უკავშირდება არჩევნებს. ამ ვითარებაში ძალიან რთული გამოწვევის წინაშე ვართ ოპოზიცია, რომელსაც დევნიან ყოველდღიურად. და დღეს რაც ნახეთ, ეს არის დევნის ფორმა. შიდა პოლიტიკა დავლენა ექნება სალომე ზურაბიშვილის პოზიციონირებას, თქვენ თქვით თქვა საერთაშორისო ტრიბუნიდან როგორ აღიქმება ეს განცხადება. საერთაშორისო ტრიბუნიდან და თუ სალომეს რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს. სალომე ზურაბიშვილი არის პოლიტიკური ფიგურა, რომელთანაც მოლაპარაკება უკვე უნდა დაიწყოს ოპოზიციამ. როგორ მინიმუმ ის უნდა გავარკვიოთ სალომე ზურაბიშვილი რას აპირებს 2024 წლის არჩევნებისთვის. მისი საჯარო პოზიცია, რომ ის გეგმავს იყოს იქ, სადაც ევროინტეგრაციისთვის მას შეუძლია კონკრეტული ასე თქვა სასიკეთო ნაბიჯები გადადგას, ხო? აქედან გამომდინარე, მე მგონი პოლიტიკური პარტიები უნდა შეხვდნენ და კითხონ, რომ როგორ ფიქრობს ამ კონკრეტული სასიკეთო ნაბიჯების გადადგმას, რაში შეიძლება იყოს საერთო შეხების წერტილები. მე მგონია, რომ თუ ჩვენ 2024 წლის არჩევნებისთვის არ გავაკეთებთ ისეთ რაღაცას, რაც არასდროს არ გავაკეთებია პოლიტიკურ პარტიებს, ჩემი აზრით და ჩემი დაკვირვებით, საზოგადოების დაკვეთა არ არის ერთი პარტიული სია. საზოგადოების დაკვეთა არის პოლიტიკური პარტიების მიერ მოლაპარაკებების უნარის გამოვლენა. კი, ამაში მოიაზრება პრეზიდენტიც, ნახე რა უნდა პრეზიდენტიც უნდა. ანუ ეს განცხადებები სალომე ზურაბიშვილზე, რომ დაარქვა სახელი ივანიშვილის ოლიგარქი, ეს მისი პირადი შურის ძიებაა თუ ის ემზადება მათ შორის საარჩევნო წლისთვის? მოდით მე არ შევაფასებ რა არის. მან
საერთაშორისო დონეზე შეარქვა ბიძინაშვილს. ის სახელი დაარქვა, რასაც ოპოზიცია ეძახითი დიდი ხანია. შესაბამისად გაჩნდა შეხების და მოლაპარაკებების შესაძლებლობა სალომე ზურაბიშვილთან და ერთობლივი ბრძოლა შანსი ხელისუფლების წინააღმდეგ, ხო? ამიტომ ახლა მე მგონი უნდა დავიცალოთ ამ ასე ვთქვათ მორალისგან და როდესაც ერთმანეთს მორალისკენ მოუწოდებთ, ეს ყველაზე დიდი უმორალობა ჩემი აზრით პოლიტიკაში და დავიწყოთ ღია მოლაპარაკებებს. სად არის ეს ღია როგორ წარმოგიდგენიათ? ერთის მხრივ პარტიული ფიგურა, თავში კონსტიტუციური ვალდებულებები აქვს, ანუ რა ტიპის პროცესში უნდა ჩაებას ის, რომ ეს არიყოს თქვათ წინააღმდეგობაში მის ინსტიტუციურ მანდატთან, მის უფლებამოსილებებთან? ეს დეტალები აგვიხსენით, აი რას გულისხმობს მოლაპარაკებები წინასაარჩევნოდ, რა როლი შეუძლია ითამაშოს კონკრეტულად? ჩემი აზრით მას შეუძლია ფთუნეს ფასილიტაცია აიღოს პოლიტიკურ პარტიებთან ურთიერთობის, მაგრამ ეს მასზეა დამოკიდებული. ეს პირველი ნაბიჯია, რომელთაც მან გააჩინა შანსი, რომ მასთან მოლაპარაკებებია შესაძლებელი. ამის მცდელობები მას ჰქონდა. მე ვფიქრობ, რომ ის აგრძელებს ამას და ამას, რა თქმა უნდა, ეს შეხვედრები მთავრდებოდა ყოველჯერზე იმით, რომ ის ყოველთვის იქნება აქტიური ევროინტეგრაციის გზაზე. ამის იქით მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სვამდით შეკითხვებს, როგორ აპირებს ის, ამაზე უფრო დეტალურად მას არ უსაუბრეთ. ჩემი აზრით, ის ემზადება იმისაც, რომ დეტალურად ისაუბროს და დავუტოვოთ მას ის, რომ მან თვითონ თქვას, როგორ ხედავს ის ამას. თქვენი განწყობები მაინტერესებს. ეხლა სამართლებრივად მე გეტყვით ერთ რამეს. სამართლებრივად უბრალოდ ის საარჩევნო კამპანიაში ვერ ჩაერთვება, ასე შეუძლებელია, ის უნდა გადადგეს მაშინ პრეზიდენტობიდან. მას ეს შეუძლია გააკეთოს ორი თვით ადრე არჩევნებამდე, იმიტომ რომ მისი ვადაც იწურება ახლა. ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან, ხო? საპარლამენტო, ანუ საპარლამენტო არჩევნებთან და მისი ვადაც. საპარლამენტო არჩევნების შემდეგ უკვე დაახლოებით 40 დღეა თუ 45, როცა უნდა ჩატარდეს. ეს შემდეგ პარლამენტო უნდა აირჩიოს. ახალი წესი უნდა იქნეს არჩეული პრეზიდენტი. ამიტომ სხვათაშორის პოლიტიკურ პარტიებს გამოწვევა აქვთ, რომ მარტო პარლამენტის წევრები და მთავრობის კაბინეტზე კი არის ფიქრონა, რომ პრეზიდენტობის კანდიდატი ყავდა თავიანთი. ეს პაკეტი უნდა შეესთავაზონ საზოგადოებას. სხვათაშორის შევახსენებ მაყურებელს, მან ადრე თქვა 72 წლის ასაკში უკვე დამსახურებულ პენსიაზე უნდა გავიდეო. ზუსტად მომავალ წელს 72 წელი უსრულდება. მოკლედ, რამ შეიძლება გადააფიქრებინოს მართლაც, აი ეს мотиваცია რა შეიძლება ვიყოს? მისი мотиваცია არის ის, რომ ის ყველანაირად შეეწინააღმდეგება იმას, რომ საქართველოს დაკარგოს ევროპული პერსპექტივა. მაგრამ თუ ჩვენ მივიღებთ ახლა მეორე საკითხი ასევე და მე მაინტერესებს მისი პოზიცია, თუ ჩვენ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, მაშინ 2024 წლამდე ჩვენ დარჩა დაგვრჩა ერთადერთი გამოწვევა არჩევნების სამართლიანად და თანასწორ გარემოში ჩატარება და აქ თვითონ როგორ ხედავს საკუთარ როლს, ეს არის მნიშვნელოვანი. მე ამაზე პასუხი ამწუთას არ მაქვს. მისი მისია, რაც იყო თავდაპირველად, რომ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო, ჩვენ მივიღეთ დადებითი რეკომენდაცია და ის ამით კმაყოფილია. 15-ში იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ იქნება დადებითი დასკვნა. მე უკვე ევროინტეგრაციის ნაწილში ხო ყველამ ვიცით, რომ 2 წელიწადში და 3 წელიწადში ჩვენთან ასე მარტივად ეს საკითხი არ მოხდება. ჩვენ თავად სად იქნებით 2024-ისთვის, ესეც გვითხარით, უკვე თუ შეგძლიათ გვითხრათ დამოუკიდებლობის მანდატი, რომ ხო პარლამენტში და არჩევანის შესაბამისად შეიძლება იყოს ბევრი. თუ არ არის ასე, არჩევნა შეიძლება იყოს ბევრი და მათ შორის ის, რომ უბრალოდ პარლამენტში არისო, მაგრამ არ მაქვს ამაზე გულწრფელად გითხრათ პასუხი, იმიტომ რომ მე მაინც მაქვს მოლოდინი, რომ აი ეს რაზეც საუბრობდი და არ დავასრულე, პოლიტიკური პარტიები და ოპოზიციური სპექტრი შევძლებთ ღია გამჭვირვალე მოლაპარაკებებს. მოლაპარაკებებს, სადაც ვიტყვით, რომ ერთი ისე კი არა, რომ ყველა ერთციაში იყო ყოველთვის და მე შედიოდნენ და პირიქითა პროცესი, როგორც პოლონეთში მოხდა, პარტიებმა საზოგადოებას უნდა გაუჩინონ განცდა, რომ აი ეს შედეგები, რაც არის კვლევით, რომ საერთო ჯამში ოპოზიციურ პარტიებს მეტი ხმა აქვს ვიდრე ქართულ ოცნებას, ეს ზუსტად ასე იქნას გამოყენებული და მე უკვე პარლამენტში შეიქმნას კოალიცია და უმცირესობის მთავრობის შესაძლებლობა გააჩინონ ოპოზიციურმა პარტიებმა. ეს შანსი არის რეალური. ეხლა ნუ ვიქნებით უტოპისტებიდან, ნუ ვიტყვით და არც ერთი პარტია არ იქნება მართალი, თუ იტყვის რომ ისინი აიღებენ ხელისუფლებას და მოვლენ უმრავლესობაში, არ მოტყუდება ჩვენი მოქალაქე ამით დამორჩეველი. ამიტომ ვიყოთ გულწრფელები, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ უმცირესობის მთავრობისთვის. ეს არის ყველაზე კარგი შედეგი. გადავთვალოთ ამ ძალიან მოკლედ დრო ამოგვეწურა. სალომე ზურაბიშვილი რომ ქმნიდეს პლატფორმას, თქვენს თავს ხედავთ მასთან ერთად ერთ გუნდში? ეს ძალიან ბევრ ამაზე დამოკიდებული. ამ წუთას მე არ მაქვს პასუხი. პერსონალურ აღქმებს ასე ემოციურ ემოციურ დონეზე მე ფიქრობ, რომ არ უნდა ვიღებდეთ გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ ბევრ რამეს აფუჭებს ეს. მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. თამარ კორძაია, პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.